სტიქიამ ქვეყნის სხვა რეგიონებიც დააზარალა სავალალო მდგომარეობაა სამცხე-ჯავახეთში. ასპინძის რაიონის რამდენიმე სოფელში დაზიანდა საცხოვრებელი სახლები და განადგურდა სახნავ-სათესი მიწები. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის სპეციალურმა კომისიამ ზარალის დათვლა დაიწყო. რაიონის გამგებლის ბესო ბექაურის განმარტებით მიმდინარეობს საცხოვრებელი სახლების შეკეთება. ადგილობრივების განცხადებით მუნიციპალიტეტის თეთრისგან დაზიანებულ სახურავებზე სპეციალურ პოლიეთილენის პარკებს აკრავს. ეს მომროჩინდაროს საფურების წარებილ ადგილობრივი ხელისუფლება თუ დაკვირდა დახმარებას და ან როდის მოგცემთ რა გეუბნებიან ამ დახმარებას? რა ვიცი, არა ჯერ არაფერი არ არის მაგისი მაგაზი.